Well, as Mogesam, which I'm doing passable, dress is a tight rodrera. David's ready is lucky chats around my gram, hell, you show me for the short command. Taver Movacher, my gram, Rodis, or Amis Gamonini, met six web that squish sush webda, was called Robitim of Linaris Holme. Moglet, Chemosaval, but dress modit, got out sweeter, Gada Viro, got snobbies video. Ხაკეთ ყვით რა შემდგომარეობს ეს ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც მე დღეს მიყურებს მიცნობს მაგრამ ასევე ძალიან ბევრი ახალი ადამიანი მოდის რომელიც უბრალოდ არ მიცნობს არ იცის ვინ ვარ მე და არ იცის რაზეა ჩემი არხი მე მინდა რომ ჩავწერო ვიდეო ჩემს შესახებ ანუ ვინ ვარ მე მოგიყვეთ ჩემზე შევეცდები რომ სრული სურათი მოგიყვეთ იმედი მაქვს გამომივა ალბათ რაღაც მაინც გამომრჩება მაგრამ შევეცდები. Და ასევე ძალიან გთხოვთ, რომ თუ თქვენ მე მიყურებთ და მოგწონთ ჩემი ვიდეოები, თუ თქვენ მე მეურჩიერთებით კომენტარებში, თქვენს მომიყევით თქვენი ამბავი კომენტარებში, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის გაცნობის ვიდეო და მოდით გავიცნოთ ერთმანეთი. Არ აქვს მნიშვნელობა დღეს უყურებთ თუ 5 წლის მერე, ანუ ჩემთვის ეს არის მნიშვნელოვანი თუ მე მეურჩიერთებით და ჩემი არხი მოგწონთ. Ასევე ვიტყვი, რა იქნება ამ არხზე ისთვის არის შექმნილი ჩემი ეს არხი მეორე არხიც და მოკლედ ვიდეო გვპირდება რომ გრძელი იქნება ამიტომ მე მოვიმარაგე ჩაი და რა თქმა უნდა რაფაელო აი აქ მაგ ჯერ კიდევ შეუჭმელი გუშინდელი რაფაელო და ნუ როგორ ნინი საწვის გარეშე რა თქმა უნდა შუაშიც ყელი გაგვიშრება მაშინ მოვიშველიოთ მოკლედ დავიწყებ მე და თქვენ ამყევით ასე ვთქვა მოგიყვებით ჩემს ამბავს ვინ ვარ მე ესე იგი მე მქვია ნინი სინამდვილეში დამარქვეს ნინო დავიწყოთ სულფესვებიდან мама ჩემს ძალიან უნდოდა რომ ბიჭი ყოლოდა და აპირებდა რომ თუ ბიჭი იქნებოდა დაერქმია ჩემთვის ირაკლი papa ჩემის სასახელოდ ანუ დედა ჩემის მამის სასახელოდ ხოლო თუ გოგო იქნებოდა დაერქმიათ ნინო იმიტომ რომ мама ჩემს დედას ერქვა ნინა მაგრამ ნინო და ნინა არ ვიცი მოკლედ мама ჩემს იმედები გაუცრუვდა დაიბადა გოგო და დაარქვეს ნინო რომელსაც თავისი სახელი არ მოწონდა იმიტომ რომ ყოველ მეორეს 90-იანებში დაბადებულს ერქვა ნინო და საიდანაც კი დღემდე ერქვა ნინოს რო იძახიან ყოველთვის ვიხედები ხო, ძალიან არ მომწონდა სახელი ნინო, იმიტომ რომ მეჩვენებოდა რომ ასევე არ მომწონდა, იმიტომ რომ მეჩვენებოდა უხეშად ჟღერს ნინო, და რო გავიგე რომ იტალიაში კაცის სახელია ხო, მითუმეტეს უფრო არ მომწონდა. ამიტომ დღეს ვარ ნინი, მაგამ ბავშვსაც მოგიყვებით. ხო, მოკლედ დავიწყოთ ისევ თავიდან. დავიბადე 1999 წლის 11 სექტემბერს, დავიბადე თბილისში, ორსაჭალაში. ცხოვრობდით ლაგოდეხში, დედაჩემი და მამაჩემი ორივე არიან წარმოშობით კახეთიდან, ლაგოდეხიდან. სამ წლამდე ვიყავი ბედნიერი ბავშვი, მყავდა დედა, რომელსაც უზომოდ ვუყვარდი და აუ, მინი, ნუ მოაჯექი ჩემი მას. შტატივსაც დადის კამერა. Და რომელიც ძალიან ზრუნავდა იმაზე, რომ განათლებული ყოფილიყავი, 3 წლისას უკვე მასწავლიდა გერმანულ ენას, რომელიც თვითონ იცოდა და ვიცოდი იჰაისე ნინო, ვიცოდი მაზერ, ფაზერ, ხა უკვე აღარ მახსოვს წესიერად, მიიკითხავდა აინე კლაინე ენთე კუკე, ასე რომ ერთი პატარა იხვის ჭუჭული, ანუ იხვის ჭუჭულზე რო ამბავი, სადაც გედი იყო და იხვის ჭუჭული რო ეგონა თავი. Და ანუ ძალიან ბევრი სიტყვა ვიცოდი უკვე. ასევე ფიქრობდა რომ მეცშულს არ გააჩენდა, თავის ცხოვრებას მიუძღვინდა ჩემს გაზრდა აღზრდას და რომ თუ არ გვექნებოდა იმის საშუალება რომ უცებ რამე ეყიდა ჩემთვის, მაგაზეც კი ფიქრობდა, ისეთ დედა იყო და მე 3 წლის ვიყავი, იმ დროის ის უკვე ჰქონდა ჩემთვის შეგროვილი მზითვისთვის რაღაცეები, ეხა შეიძლება ესაც ისილოს ჟღერს, მაგრამ ჩემთვის ძალიან ისეთი იყო, ანუ ლიფები, ტრუსიკები, ტანსაცმელი, გადასაფარებლები, ფარდები და ეგეთი რაღაცები, ერთ ჯიჯი ჩვანთა უკვე ჰქონდა გამზადებული. როცა მე 3 წლის ვიყავი, მაშინ
დედაჩემს დაუსვეს მძიმე დიაგნოზი, მკერდის კიბო, მეოთხე სტადიის მეორე ნახევარი, რის მერეც 9 თვეში გარდაიცვალა. ამ დროს მივიყავი 3.5 წლის. მე მახსოვს ის ღამე, როცა კვდებოდა, მაგრამ არ მინდა რომ ახლა მაგაზე ვილაპარაკოთ და მე ვგრძნობდი რაღაც ძალიან საშინელი ხდებოდა, მეზობელთან ვიყავი. თუმცა მე მომატყუეს და მითხრეს, რომ დედაჩემმა დაიძინა და რომ გაიღვიძებს, კარგად იქნება და როცა მკვდარი დედაჩემი ზალაში საძინს მისაღებს შეესვენა, მე მის გარშემო დავრბოდი და ვცეკვავდი, იმიტომ რომ მიხარო და როგორც იქნა აღარ ტკივა და რომ გაიღვიძებს, კარგად იქნება. მამის მე დედაჩემი არ მინახია. თუმცა ერთხელ ერთი საფლავიდან მეორეშიო გადაასვენეს. ძალიან მეხვეწებოდი რომ ეჩვენებინათ. თუნდაც მარტო ძვლები ყოფილიყო, უბრალოდ ეჩვენებინათ, მაგრამ რა თქმა უნდა, არავინ არ მაჩვენა. ხო, ახლა მივიყავთ ქრონოლოგიურად. ამ დროს მამაჩემმა არ ვიცი, ამბობენ რომ ძალიან უყვარდა დედაჩემი, რომ ის გარშე სიცოცხლე არ შეეძლო, რომ როცა მე გავჩნდი და არ უშვებდნენ სამშობიაროში, ხეზე ამოდიოდა და იმ ფანჯრიდან ცდილობდა დავენახეთ მე და დედაჩემი, მაგრამ როცა დედაჩემი ცუდად გახდა და გარდაიცვალა, მას უკვე ყავდა ახალი საცოლე. ლაგოდეხი ძალიან პატარა იყო, ჩვენთან მოდიოდნენ და გუყვებოდნენ, რომ დედაჩემი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, მამაჩემს ჰქონდა ურთიერთობა და ყვებოდნენ დეტალებს, როგორი ურთიერთობა ჰქონდა. ჯამში ისე გამოვიდა, რომ ნუ მე თავიდან ვიყავი მამასთან, რომ დედაჩემი გარდაიცვალა, მაგრამ მას მერე რაც მან მითხრა, რომ მე შენ უფრო პატარა და უფრო ლამაზი დედა უნდა მოგიყვანო, არასდროს დამავიწყდება ეს სიტყვები, არასდროს დამავიწყდება როგორ ამტკივდა თვალებით შეკავებული ცრემლებისგან და როგორ შემძულდა ადამიანი და ვсё, მე წამოვედი იქიდან ჩემ დედაჩემს მშობლებთან და დეიდასთან და ვთქვი, რომ იქ აღარასდროს აღარ დაუბრუნდებოდი, წამიყვანე ზალით მოტყუებით, იმიტომ რომ ბავშვია და მამასთან უნდა იყოს, მაგრამ ისეთი ისტერიკა დავიმართე, რომ კინაღამ გული გამისყდა და მზად ვიყავი, მომკვდარიყავი, ოღონდ იქ არ დავრჩენილიყავი და ისე უკან დამაბრუნეს. რის მერეც იყო ძალიან ბევრი ჭორი, რომელიც მოქონდათ დედაჩემის შვილმკვდარ მშობლებთან, იყო დედაჩემის აბსოლუტური მიუღებლობა მამაჩემის საქციელის მიმართ და იყო მამაჩემი, რომელიც მოვიდა, მომიტანა ერთი კანფეტი და მითხრა: მოდი და როცა მე არ მივედი, მითხრა: თუ არ მოხვალ ამ კანფეტს უკან წავიღებ და წავალ. და მე ვიფიქრე: წადი. და მან ჩაიდა ის ერთი კანფეტი, ირისკა კანფეტები რო იყო ყავის გემოთი, მან ჩაიდა ის ერთი სალი კანფეტი ჯიბეში და წავიდა. მე გავიზარდე ისე, რომ мама არ მყოლია, ჰქონდა ურთიერთობა გაზრდილზე უკვე, ანუ ცდელობა ურთიერთობის, რომელიც არ გამოვიდა, იმიტომ რომ მე გავიზარდე ისე, რომ мама არ მყოლია. გამზარდა დეიდამ, ბებიამ და პაპამ, ანუ პაპა ჩემი იყო სერიოზულად ცუდად, იმიტომ რომ 55 წლიდან ჰქონდა დიაბეტი. მე რომ მათთან ვიყავი უკვე 70 პლუსი ასაკი ჰქონდათ პაპასაც და ბაბოსაც, კახეთში ასევე ეძახით და ვეცდები რომ ასე მოვიხსენიო. და ანუ ვიზდებოდი ძალიან მკაცრ ოჯახში, სადაც ითვლება, რომ არც კი უნდა გაიხედო ბიჭისკენ, ანუ თუ პაემაზე წახვედი და ცოლად არ მოგიყვანა უკვე ბხარ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მკაცრად ვიზრდებოდი და პლუს ამას ემატებოდა ის, რომ მქონდა ძალიან მაღალი მოთხოვნები, რომ ყოფილიყავი აუცილებლად ხუთოსანი, იმიტომ რომ ბაბუაჩემს, პაპაჩემს, ანუ პაპაჩემს ბებიაჩემს იმიც ნათესავის ყველას უნივერსიტეტი ჰქონდა დამთავრებული, ბებიაჩემი იყო ფილოლოგი მასწავლებელი და რომ მე არ უნდა შემერცხვინა და უფლება არ მქონდა რომ შემერცხვინა და თუ შევარცხვენდი მამაჩემი ვიქნებოდი. და ნუ ძალიან ძიმე ბავშვობა მქონდა, მოკლედ პაპაჩემი სულ ცუდად იყო, ჰქონდა კიდე 4 ინფარქტი, წნევა, მოკლედ სისხლძარღვების შევიწროება ვერ დადიოდა, სულიწვა და ჩემი ბებია მას საწოლში ჩავარდნეს უბლი და რის გამოც ანუ დადეიდა ჩემი მთელი დღე 24 საათი ფაქტიურად, ანუ დილის სადღაც 8-დან 10-მდე სახლში არ იყო. მე ვიყავი მარტო საკუთარ თავთან და ვფიქრობ, რომ ეს კარგიც არის, იმიტომ რომ მქონდა დრო, რომ არაფერი არ მეკეთებინა გარდა იმისა, რომ მეკითხა წიგნები. დავკითხულობდი დიდ ლიტერატურას, 5 წლის ასაკში ჩემმა ბებიამ წამოკითხა დიდოსტატის მარჯვენა და ამის მერე მყავდა უკვე ძალიან კარგი მასწავლებლები, რომლებიც ძალიან დიდებულ წიგნებს თავაზობდნენ, ანუ ვამბობარ სკოლის მასწავლებელს, ანუ მე ისე ზოგადად მასწავლებელს. ხო, და ასე დავდიოდი ლაგოდეხის ნომერ 1 საშუალო სკოლაში. გადი, მინი, გადი.
კარგი. მეუბნებოდნენ, დედა ჩემი ყოველთვის მეუბნებდა, რომ სიყვარული არ არსებობს, არსებობს პატივისცემა, მაგრამ მე ყოველთვის ჯეროდა, რომ სიყვარული არსებობს, ასე მეუბნებოდნენ, რომ სასწაულები არ არსებობს, მაგრამ მე ყოველთვის ჯეროდა, რომ სასწაულებიც არსებობს. ანუ ძალიან განსხვავდებოდით ერთმანეთისგან და ყოველთვის იყო მცდელობა, რომ ჩემი გადაკეთებით, ასე ვთქვათ, რაც ყოველთვის წარუმატებლად თავდებოდა, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ვარ და ძალიან ძლიერი ჩემი თავი მყავს და რაც უფრო მეტად მაწვებიან, მით უფრო მეტად განვიზიდები ზამბარას, ესე რაც უფრო მეტად დაპრესა, უფრო მაგრა რო ავარდება ზემოთ. აი ეგეთი ვიყავი. ხო, სკოლის პერიოდი ძალიან ცუდად მახსოვს, იმიტომ რომ ყველას ჯერ კიდე, ანუ აი მისვლიდან სკოლაში ძალიან ცუდად მახსოვს, იმიტომ რომ ყველა მოვიდა დედასთან ერთად ან მამასთან, მე ასეთი არ მყავდა გვერდით და გარდა ამისა დედა ჩემს დაუწერია წერილი, რომელიც სამწუხაროდ ჩემს ხელში არ მოხვდა გაცნობიერებულ ასაკში რომ წამიკითხა, მოხვდა იმ ადამიანების ხელში, ვისაც აბსოლუტურად ეკიდათ, აი ყველაფერი მეც და ჩემს ბედი, ეს იყო ჩვენი მასწავლებელი სკოლის და შემიძლია ვთქვა რომ ეკიდა, იმიტომ რომ მე მქონდა ამ ადამიანთან ურთიერთობა საკმაოდ ხანს და მან მე 1 სექტემბერს ჩემი ცხოვრების სკოლის პირველ დღეს შემაყენა სკამზე, იმიტომ რომ პატარა ვიყავი, ყველა გააჩუმეს და მოუყვნენ თუ როგორ მომიკვდა დედა და რა წერილი დაუწერა დედა ჩემმა მასწავლებლებს თხოვნა, რომელიც მე არ მახსოვს, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ის იყო რომ ადამიანურად მომქცეოდნენ. წაიკითხეს ეს წერილი და აი აქ მორჩა და დამთავრდა ყველაფერი. ვიყავი ცაცია, წერდი მარცხენა ხელით, ვიყავი 5 წლის როცა სკოლაში შემიყვანეს, იმიტომ რომ ბაღში არ მივლია, იმიტომ რომ მე რო ბაღში უნდა მეულო იმ პერიოდში დედა ჩემი კვდებოდა და ჩემი ბაღში სასიარულო სიტუაცია არ იყო და როცა დედა ჩემი უკვე გარდაიცვალა, იმრან ძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა მქონდა, რომ ღამეს კიდე ვიძინებდი, იმიტომ რომ ძალიან ახლო ვიყავი სანამ ცოცხალი იყო და უცებ დავკარგე ყველაზე საყვარელი და ახლობელი ადამიანი თან ასეთ პატარა ასაკში. და ძალიან ძიმეთ გადამქონდა ეს ყველაფერი. მე ძალიან ძიმეთ გადამქონდა ეს ყველაფერი და ჩემს მშობლებს და ამის დას, ამიტომ მე ვიყავი სულ სახლში და არც მინდოდა ბაღში წასვლა. ერთხელ მიმიყვანეს, რომ უბრალოდ ეჩვენებინა ჩემთვის ბაღი და მე თურმე ვთქვი, რომ ბაღში საშინელებები ხდება და იმის მე აღარ წავყვანი ვარ. მაგრამ სკოლაში იმის გამო, რომ სახლში მარტო არ ყოფილიყავი, მიმიყვანეს ადრე 5 წლის. ჩემ კლასში იყვნენ 7 წლის ბავშვები, რომლებსაც ზოგს ერთხელ უკვე გავლილი ჰქონდა პირველი კლასი და უმეტესობა მწერა კითხვა იცოდა, მე არც წერა ვიცოდი, არც კითხვა, ძალიან მიჭირდა და ანუ ხელში კალმის ჭერა და ადგილზე გაჩერებაც კი მიჭირდა და შემხვდა მასწავლებელი, აი საბჭოთა გაგებით მასწავლებელი, რომელიც არ დაუშვებდა. ამ ჩემ ცხოვრებაში არ ვიცი რატო ეხლა ვაკეთებ ძალიან მკვეთრად, ანუ ვაცნობიერებ, რომ სულ იყვნენ ადამიანები, ვისაც ჩემი გადაკეთება უნდოდა და არ მოწონდა ჩემი ეს ნატურა, როგორც ვარ, შემოქმედებით, ძალიან შემოქმედებითი ადამიანი ვარ მე. და ანუ ყოველთვის ასეთი ვიყავი, როცა ყვებოდი გაკვეთილს, ყვებოდი ჩემი სიტყვებით და ჩემი მასწავლებელი ვერ იტანდა ჩემს სიტყვებს და აი ბარაბებია ჩემს სკოლაში და უთხრა, რომ მე არასდროს არ ვიცოდი გაკვეთილი, იმიტომ რომ აი ის და ის და ის ჩამოთვალა ბავშვები, რომელიც ძალიან უყვარდა. თიც რომ მიაყოლებ გაკვეთილს ყველა სიტყვას, წერტილს და მძიმეს ყვებიან და ეს კიდე თავის სიტყვებით ყვება, არ იცის. და თუ რამე შედარებას მოვიყვანდი, ამაზე იცინოდა მასწავლებელი და აცინებდა მთელ კლასს. იმიტომ რომ ხატური შედარება ეტყობა არ იცოდა რა იყო და პირდაპირ მნიშვნელობით ესმოდა და მიაჩნდა რომ ეს ძალიან წარმოუდგენელია. მაგალითად, როგორ შეიძლება რომ ვარდმა გაიღიმოს ან რაღაცა ასეთი, ხო? ანუ როცა ბავშვი თავისებურად დაწერს რაღაცას და შენ ამას ხდები სიცილით და თან აცინებ ყველას კლასში და თან ბავშვს ფეხზე აყენებ. ხო, აი ასეთი დაწყებითები მქონდა, დაწყებითების მასწავლებელი იყო ეს ქალი, რომელიც მე როგორღაც ნაცნობობით სკოლის დირექტორი გახდა. და მასწავლებლების 99% იყო მისნაირი, ოღონდ არა, ანუ თვითონ ძალიან ძლიერი პიროვნება იყო და ამიტომ ძლიერად აწვებოდა ადამიანებს და ყველა ეგეთი ძლიერი პიროვნება არ ყავდა მასწავლებლად, მაგრამ სტილი იყო მისნაირი და 1% იყო მარტო განსხვავებული და ის 1% რა თქმა უნდა უმცირესობაში იყო.
ხო, მაგრამ მე როცა მე 5 კლასში გადავიდა, ნახე მაინც ეს უმცირესობა, ძალიან გავბედნიერდი და სკოლა ისე საშინელებად აღარ მიმაჩნდა, როგორც პირველი 4 წელი. ხო, კიდე მარცხენა ხელი წერდი და მიმიყვანა ბავშვთან, რომელიც იკბინებოდა, რომელიც ძალიან ჩაკეტილი იყო, რომელსაც ხთიც შეშვდნენ, როგორც ყველაზე ერთ-ერთ ცუდისკენ, იმიტომ რომ არ სწავლობდა და თურმე არ სწავლა, ის უკვე ნიშნავს იმას, რომ ცუდი ადამიანი ხარ და მითხრა რომ აი ასეთი იქნები. და მარჩენა მისი ნაწერი, რომელიც უ გადაღაბნილი იყო, იმიტომ რომ ისეთი პასტა ქონდა, რომელიც ისე წერს. მუქი პასტა და მე ხელს რვადებდა ბავშვი, ანუ ბავშვის ხელი სულ შეღებილი იყო და როულ სულ შეღებილი იყო. და მაჩვენა და აი მითხრა რომ აი ესეთი იქნები და ის იმდან შემეშინდა რომ ისნაირი არ ყოფილიყავი. და ჩემთავად დავჩენილიყავი რომ გადავწყვიტე რომ მარჯვენა ხელში გადავიტანდი კალამს და იმის მერე მე მარჯვენა ხელით წერ. ხო, ანუ სკოლაში მყავდა ძალიან კაი მასწავლებელიც. ერთი კარგი მასწავლებელი მყავდა ქალი, რომელთან ძითხანს ურთიერთობა არ მქონდა გარკვეული მიზეზის გამო. და მეორე კიდე მყავდა მასწავლებელი, ეს იყო უკვე კაცი, რომელიც ძალიან იშვიათი, აი მამობა გავიწია შემიძლია ვთქვა, როცა ძალიან მატკინეს კლასში, როცა ძალიან ანუ ცხოვრებაში პირველად როცა ბიჭმა დედა შემაგინა და როცა აბსოლუტურად არავინ არ მყავდა, ვინც დამეხმარებოდა და ვისაც ვეთყოდი, იმიტომ რომ პაპა ჩემისთვის რომ მეთქვა, ასე მგონია რომ ძალიან ცუდად დასრულდებოდა, იმიტომ რომ ყოველთვის ამბობდა რომ არაფერი არ ქონდა დარჩენილ წინ და თუ კი ვინმე მემაწყენინებდა ამას, ძალიან ძაფრად აღიქვავდა. ხოლო ის რომ მისთვის საყვარელი შვილი, რომელიც დედაჩემი იყო და ის შეაგენდა ეგ მეთქვა, ალბათ იმ ბიჭს არ ვიცი რას უზავდა, ყველაზე უარეს ალბათ შეიძლება უქნა და მით უმეტეს მოკლედ არ ვთქვი სახში და ვუთხარი იმ ჩემ ძალიან ახლობელ მასწავლებელს, რომელმაც ძალიან კარგად მოაგვარა სიტუაცია, მე დამეხმარა, ის ბიჭი შეარ წვინა და ჩემო ოჯახამდეც არ მისულა ეს ყველაფერი და ანუ გარდა ამისა ძალიან დამეხმარა მერე კიდე, როცა მაძლევდა ციგნებს და მაძლევდა იმ სულიერ საზრდოს, რამაც მე დამეხმარა, რომ დღეს აქამდე მოვსულიყავი. ბავშვობაში ძალიან ბევრ ჯერ ფიქრია თავის მოკლაზე, მით უმეტეს ოდეია ჩემს აფთიაქი ჰქონდა და ერთი ოთახი ჰქონდა სულ სავსე წამლებით და ვიცოდი რომ იყო უბრალოდ არაფერი მეტკინებოდა და სულ ოთახის საქმე იყო, მეორე ოთახში გავიდა და წამლებს მოვიტანე და всё, მაგრამ ყოველთვის რაც მარ და ის იყო რომ გოგონა წინ მთელი ცხოვრება გაქვს, მთელი ცხოვრება გაქვს, საინტერესო და არ შეიძლება რომ არ შეხვდე იმ ადამიანებს, ვისაც უნდა შეხვდე და არ შეიძლება რომ არ გაჩინო ის შვილები, რომელიც უნდა გაჩენილიყვნენ. და აი ამის გამო მე ხა გვივარ და თქვენ გესაუბრებით და ერთი წუთი არ მინანია. ხო, აი ასე მეგობრები არ მყავდა სკოლაში ორ ადამიანთან ცადე ურთიერთობა. ანუ ერთი იყო ისეთი, რომელთანაც უბრალოდ შეუძლებელი იყო ეს ყველაფერი, მეორე იყო ისეთი, რომელთანაც სანახევროდ შესაძლებელი იყო, მაგრამ არა ბოლომდე. შესაბამისად კრახით დასრულდა ეს ყველაფერი. ვიყავი ძალიან ამაყი, სწავლობდი კარგად, ამიტომ ვერ მიბედავდნენ ვერაფერს და რომ გაებედათ დედა ჩემი ისეთი იყო, იქ მივიდოდა და არ ვიცი რას იზავდა და ამიტომ თან ეშინოდათ კიდე პლუს და მეცო ძალიან კარგად, იმიტომ რომ მაკდა ძალიან ბევრი რამ, მაგრამ იმ პერიოდში დედა ჩემ მუშაობდა, ჰქონდა თავისი პატარა ბიზნესი და ანუ ტანსაც მეუძა საჭმელს, ნამდვილად არასდროს მაკლებდნენ და ძალიან კარგად ვიცმევდი და ძალიან ამაყი თავაწევრი გოგო ვიყავი. მეშვიდე კლასში მქონდა დიდი სიყვარულის ისტორია, რომელსაც თელმა ქალმაქმა იცოდა და რომელსაც ფიქრობდი, რომ აი ეს იქნება ჩემი ერთადერთი უკანასკნელი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი ერთ წელიწადში დამთავრდა და მადლობა ღმერთს, რომ დამთავრდა. ახლა ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ აბსოლუტურად შეუსაბამო ადამიანები ვიყავით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი ადამიანია, ნუ აბსოლუტურად შეუსაბამო ადამიანები ვიყავით და ძალიან ცუდი იქნებოდა, თუ კი ეს ყველაფერი ალბათ გაგრძელდებოდა. ხო, 16 წლის ამ გავიცანი ჩემი პირველი მეუღლე, ჩემი შვილების თორნიკე და ანდრიას мама კოტე, რომელიც არის ჩემთვის დღემდე უახლოესი ადამიანი, უახლოესი მეგობარი და ოჯახის წევრი და ეს ყოველთვის ასე იქნება. და ძალიან მალე, ან 18 წლის ასაკში გააჩინე თორნიკე და უკვე 19-ის 20-ის
20-ის გავხდი და გავაჩინეთ ანტრია. Ну, აი ასე, რა ვთქვა რა, ოდეს მე ვოცნებობდი, რომ ვაიმე შვილები მინდა და აი ჩემი ცხოვრების აზრი შვილებია, მას არასდროს ყოფილა, მაგრამ ის უბრალოდ ვიცოდი, რომ ცხოვრების განმავლობაში 4 შვილი მინდოდა, რომ ყოველ მე მარტო ვიყავი და ყოველთვის ფიქრობდი, რომ ერთი შვილი ძალიან ცოტაა და 4 შვილი ძალიან კარგია. Ну, რაც შემიძლია ვთქვა, ну, გავთხოვდი და ეს ნაბიჯი არასდროს მინანია, ძალიან კარგი ოჯახში მოხვდი, ну, არა მარტო კოტეზე ვამფ, ანუ მის მშობლებს, მის ძმას, ან როგორც ოჯახში ისე მოხვდი და ზუსტად იქ დამარქვეს ნინი, რომელიც აი ეხლა მე ვარ. ანუ მე ვარ ნინი, ეხლა მე ნინო არ ვარ. და ანუ ძალიან ბევრი კარგი თბილი გამომყვა. ძალიან ბევრი ადამიანმა ვერ გაიგო რა მოხდა, რატომ მოხდა, მაგრამ მე მგონი ამას არც აქვს მნიშვნელობა. ანუ მთავარი არის ის რაც არის, ანუ სიყვარული და ის რომ შვილები, იმიტომ რომ რა ვიცი, ალბათ ადამიანამ ქვეყნად ვერაფერს იმ ხელას ვერ გააკეთებს, რაც არის რომ გააჩინოს და აღსარდოს ღირსეული ადამიანები თავისთავისთვის და სამყაროსთვისაც. ხო, მე მქონდა რაღაც გაილვებით პატარა ურთიერთობა, რომელიც იყო ძალიან დიდი შეცდომა, უბრალოდ ალბათ გამოცდილება, როგორი არ უნდა იყოს ურთიერთობა. ხო, რაც შეეხება სწავლას, ჩავაბარე, თუმცა ისეთი მძიმე პერიოდი იყო, რომ მე როს კლასს ვამთავრებდი, მე 11 კლასში ბაბუა ჩემი გარდაიცვალა და ანუ რა ვაბარებდი უკვე იმ პერიოდში იყო ეგ და ანუ თანცულად იყო სულის წელი და დედა ჩემი მეუბნებოდა, რომ არ გინდა არ ჩააბარო, წელს არ მოემზადო და მომავალ წელს ვცადე. თუმცა სკოლაში, რადგან კარგად სწავლობდი, ანუ იმ წელს ვაფშე არაფერში არ მომზადებულა, აი სკოლისონაც მქონდა იმითი გავა ეროვნულებზე და ჩავაბარე ილიაუნიში, მაგრამ იმ წელს ბებია ჩემი ჩამოვარდა მეორე სართულზე ასასვლელი კიბიდან, ანუ არახეზე მისაყუდებელი, არამედ ერთ სართულზე მეორე ზრუად იყო. მოიწეხა ფეხი და ჯამში გადაყვა მაგამბალს, მე ვერ ვიარე. უნივერსიტეტში გამიცდა ერთი წელი, მე დასტოპებული მქონდა და ვაპირებდი გაგრძელებას, მე დავორსულდი თორნიკეზე და ისეთი მძიმე ორსულობა მქონდა, რომ სისხლი მდიოდა, როგორც კი ერთნაბირს გადავდგავდი. ანუ მაშინ ცხოვრობდი წყნეთის ქუჩაზე და ჭავჭავაძეზე მქონდა სასწავლებელი, ძალიან ახლოს არის, თუ რამდენიმე გაჩერება იყო, მაგრამ სანამ იქამდე მივდიოდი, უკვე სისხლდენა მეწყებოდა და ჯამში ერთი ლექტორი შემხვდა კაცი, სუვი ცირო ლექტორები ეხმარებიან ორსულებს და უყვართ, მაგრამ ამ კაცს ძალიან ძულდა ორსული კალები და სამნი ვიყავით და გვითხრა სამივეს რა თქვენ ფეხზე დადექით და დაელოდეთ სანამ მთელი ნაკადი, ანუ არა ერთ ჯგუფი, არამედ მთელი კურსი არ ჩამაბარებს და ბოლოს ჩამბარებთ თქვენ, იმიტომ რომ აი შვილიც გინდა და სწავლაც გინდა, ეგრე სადაი დაეგდე სახშიანი სწავლე, ან გააჩინე ბავშვი და თუ სწავლა გინდა კეთილი ინებე და ასე გააკეთე, დიახ, დაველოდე ბოლომდე, ჩავაბარე ეგ საგანი და ეგ იყო ძალიან საშინერება. 35 კვირის ორსული ვიყავი, იმავე საღამოს დამეწყო მშობიარობა, ექიმი ამბობდა, რომ შეიძლება ბავშვს ფილტვები არ გაეხსნას, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ 4 დღე ვიწექით მე და თორნიკე შენარჩუნებაზე და მადლობა ღმერთს, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა და არც ანუ ინკუბატორში კი არ წოდილა ბავშვი, არანაირი პრობლემა არ ქონია, მოკლედ მადლობა ღმერთს ამისთვის. ხო, აი ასე, და მე თორნიკე გაჩნდა, მარტო ვიყავი ხოლმე ბავშვთან, კოტეც სწავლობდა მაშინ, ანუ მისი მშობლები სხვა ქალაქში ცხოვრობდნენ, ძალიან გვეხმარებოდნენ, მაგრამ სხვა ქალაქში ცხოვრობდნენ და როცა მუშაობ კიდევაც, ანუ ყოველდღიურად იქ ვერ ხარ, დედა ჩემი პერიოდში ლაგოდეხში იყო და ანუ მე უბრალოდ ვერ დავდიოდი უნივერსიტეტში, მაშინ დავანებე საერთოდ თავი უნივერსიტეტს, ხო? მე მქონდა გაგრძელების, ასე ვთქვათ, სურვილი, ანდრია მყავდა უკვე, 6 თვის იყო ანდრია, როცა გადავიტანენ ჯავახიშვილში, ისინი საბუთები, ჩავაბარე კიდე ერთი გამოცდა დამატებითი და იქ ვაპირებდი გაგრძელებას, მაგრამ იქაც ვერ შევძელი, იმიტომ რომ მე უკვე ორი ბავშვით ეს რა ვიცი ძნელი იყო. მე რაღაც პერიოდები ვფიქრობდი, რომ გამეგრძელებიან სწავლა, ძალიან მინდოდა, რომ ფსიქოლოგი ვყოფილიყავი, იმიტომ რომ ყოველთვის მაინტერესებდა ფსიქოლოგია, მაგრამ ანუ ჩემთვის მაგას ჰქონდა თავისი დრო,
როცა ეგ დრო გადავიარე, მივხვდი, რომ თუ შენ საკმარისად ძლიერი ხარ დიპლომის გარეშეც, შეგიძლია მიიღო ცოდნა, რომელიც გჭირდება და ასევე გაიკვალო გზა ცხოვრებაში. Და ეს შესაძლებელია და ამას ამტკიცებს ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი თავისი ამბით და ანუ აღარ გადავწყვიტე დამეხარჯა 4 წელი და პლუს ფული უნივერსიტეტზე და დავანებე მოკლედ მაგ ფიქრს თავი. Არასდროს არ მიმუშავია სხვასთან, ყოველთვის მქონდა რაღაც ჩემი რითიც ცხოვრობდი და მერე უკვე ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა იკა, მერე მოყვა ევა და აი ასე მოვედი აქამდე. იკას იცნობთ, ჩვენი ამბავიც ასე თუ ისე იცით, ძალიან მიხარია ის თუ როგორია თვითონ და კიდევ უფრო ძალიან მიხარია როგორი კარგი დედა ყავს და როგორი კარგი ურთიერთობა გვაქვს და ანუ იმიტომ რომ მე ვიცი ძალიან ბევრი ქალი, რომელიც არათუ შვილებიან გოგოს არ გაუღებს გულის კარს, არამედ უბრალოდ რძალი ისე ზიზღება, რომ ყველანაირად ცდილობსო ჩორტი ჩააგდოს და ვერ ვიტან სიმართლე ვიკითხა და არ მესმის ეგეთი დედების, რატო უნდა თავის შვილის გაუბედურება და შორს ჩემგან ეგეთი ქაჯები. ხო, აი ასე, ნუ არიან ადამიანები, რომელსაც არ ესმით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ჩემი კი არა, მათი პრობლემაა. ეხა მყავს სამი შვილი, გვერდით მყავს ადამიანი, რომლის იმედი მაქვს და ასევე შესანიშნავი ურთიერთობა მაქვს თონიკე და ანდრიას მამასთან, იმიტომ რომ მის ხანერად ვერ წარმომიდგენია. როგორ შეიძლება მყავდეს შვილები კაცისგან, რომელსაც გამარჯობას აღარ ვეტყვი, ანუ ნუ ჩემთვის წარმოუდგენელია და მადლობა ღმერთსა, ჩემ ცხოვრებაში ეგეც რამე არ მოხდა. ხო, ასევე ამ წლების განმავლობაში გამოვიარე ბულემია, ვიყავი ანორექსიის ზღვარზე, ამ მქონდა კვებითი ქცევის დარღვევა, მოვიმატე ძალიან ბევრი, თორნიკეს ორსულობაზე 27 კილო მოვიმატე, ანდრიაზე 20 მოვიმატე, ეხლაც მოვიმატე ევაზე და ჯერ კიდევ არ დამიკლია. მქონდა აი ეს ძალიან დიდი დიეტური წარსული, ასე ვთქვათ, რამაც მაპოვნინა ინტუიციური კვება. აი ასეთი იყო ჩემი ამბავი. ხო, კიდე ძალიან მიყვარს ცხოველები, სახლში თუ მყავს, ანუ ბავშვობაში ვერ მომყავდა სახლში ცხოველები და ახლა როცა შემიძლია უკვე როგორც კი შევძელი უკვე, რომ ის გამოკეთებინა რაც მინდოდა და როგორც მინდოდა, მაშინ მოვიყვანე ძაღლები, 2 ძაღლი მყავდა, სამ წუხაროდ ლუსი აღარ მყავს, რომელიც აი ძალიან მიყვარს, ჩემ გულში სუ იქნება. მყავს ხა კიდე კატა, ბავშვობაშიც მყავდა კატა. და აი ასე, რატო გავაკეთე YouTube-ის არხი? YouTube-ის არხი გავაკეთე იმისთვის, რომ ხალხისთვის ინტუიციური კვება გამეცნო, იმიტომ რომ მაგან მიშველა და გამომიყვანა ძალიან მდგომარეობი და როცა ძალიან მიჭირდა და მინდოდა, რომ ეს ბევრი ადამიანისთვის გამეზიარებინა, თუმცა მერე ეს ნელ-ნელა გადაიზარდა სხვა ჩემთვის საყვარელ საქმიანობებშიც, ანუ როგორიც არის ვლოგები, მუკბანგები და ასე შემდეგ. ეს არხი გავაკეთე თქვენთვის, ვისაც გიყვართ ჩემთან ურთიერთობა და ვლოგები, ანუ მხოლოდ ვლოგებისთვის, რა იქნება აქ? აქ იქნება ყველაფერი, ანუ ფრაგმენტები ჩემი ცხოვრებიდან, თითქოს მოხვედით დაქალთან. ახლა გამოვეწყე, იმიტომ რომ ამ ვიდეოში მინდოდა ლამაზი ვყოფილიყავი, მაგრამ თქვენ მე ნახავთ, აი როგორც შენ დაქავს, რომ მიხვალთ მაგად, შეჩილს, შეიძლება ცუდად მყოფს, დეპრესიაში მოს, ანუ ეს არხი არ არის პონტებისთვის, ეს არხი არის რეალობა. მე როგორც ვიქნები, მე ხნება დეპრესია, ცუდად ვიქნები, ასეთი მოვალ, ვიქნები ბედნიერი, ასეთი მოვალ. გაგიზიარებთ ყველაფერს, ჩემი სახლი, ჩემი გული, ჩემი სული, ჩემი ფიქრები, ყველაფერს გაგიზიარებთ. იქნება მაქსიმალური სიმართლე და ნაკლები მონტაჟი, მინიმალური მონტაჟი. ანუ გაგიზიარებთ ყველაფერს, ისიც გაზიარებათ შემიძრი, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს ყველაფრის გაზიარების სურვილი არ გვაქვს ხოლმე და ყველას გვაქვს რაღაც ძალიან ჩვენი და დარწმუნებული, ნუ ეს მშვენი ვარ გესმით თქვენს. არ ვიცი, იმედი მაქვს ნორმალურად მოვყევი ყველაფერი, იმედი მაქვს არაფერი გამომრჩა. მიცხოვრია 22 გან ჩემი ცხოვრების განმავლობაში. გავიკეთე ცხვირის პლასტიკური ქირურგია, სადაც მხოლოდ 3 მმ-ით არის დაპატარავებული ჩემი ცხვირი. ანუ რეალურად კეხი არ მქონდა, უბრალოდ ეს მქონდა ცოტათი ბუთხუზა და მე მგონი ახლაც მაქვს. ხო, გავიკეთე აბდომინოპლასტიკა, იმიტომ რომ მშობიარობის მე დავიკელი წონაში და კანი მქონდა დარჩენილი, მეხვეწა გუზანოვი არ გინდა, არ გინდა გაივლისო და
ასეთები არიკეთებენ აბდომინოპლასტიკას და მთელი აი ერთი თეზოდან მეორემდე შრამი მაქვს, რომელიც ყოველთვის მექნება და სტრიების ხეულზე, მაგრამ ეს ჩემი ამბავია, ჩემი ისტორიაა, მე ეს ყველაფერი მივიღე, მე ეს ყველაფერი შევიყვარე, ძალიან დიდი გზა გავიარე აქამდე. აქ იქნება რეცეპტები, ვლოგები, თქვენი კითხვები, რა ვიცი, მაგი ყველაფერი, აი რაც შეიძლება ცხოვრებაში შეგხვდეს. ყველაფერი იქნება. ჩემი გულის ნაწილია ეს არხი. ძალიან მიყვარხართ, წელს 32 წლის გავხდები თქვენთან ერთად. და რა ვიცი, აი ასე. ახლა არსად არ მუშაობ გარდა YouTube-ისა, ანუ მაქვს ორი არხი, რომელიც მიმყავს, მყავს პატარა ბავშვი და არც ისეთი ადვილია ეს ბავშვთან ერთად, თუმცა ვცდილობ, ჩემი ყოველი დღის ნაწილი ხარ თქვენ, ძალიან მიყვარხართ, ყველა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ, იმისთვის, რომ ჩემიანები ხართ, მინდა რომ აქ იყვნენ მხოლოდ ჩემი სულით მონათესავე ხალხი, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის მთავარი და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ციფრებს, თუ კი ეს არ არის ნამდვილი. ხო, აი ასე შემოძვირფასებო. ასეთი იყო ეს ვიდეო ჩვენი გაცნობის. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, ვისაც სურვილი გაქვთ, მოდით გავიცნოთ ერთმანეთი, მომიყევით თქვენი ამბავი, გინდათ გრძლად, გინდათ მოკლედ, მე მხოლოდ გამიხარდება. ეხლა ამას შეჭო. რამდენი ვიქაქანი. რაც რო არ ვემზადები ვიდეოსთვის, ყოველთვის ყვები იმას, რაც ჩემი გულის ნაწილია. ამოწმებ ხოლმე მხოლოდ იმ ინფორმაციას, რაც ცოდნასთან არის დაკავშირებული და რაც ანუ უნდა იცოდე ადამიანმა და ისე უნდა თქვა. დანარჩენი, ანუ რაც გულიდან მოდის, ყველაფერი გულიდან მოდის, არასდროს წინასწარ არ ვფიქრობ არც კითხვებზე, არც ამბავს როცა გიყვებით არაფერს. ანუ მინდა რომ მაქსიმალურად დამინახოთ მე ის თუ ვინ ვარ, ის როგორ თუ როგორი ვარ. მედიტაციის გაკვეთილები რო არის დადასანან მოკლედ ის არ მახსოვს მეორე. ესე იგი ეგ ამბობდა, რომ ჩემი მასწავლებელიო მეკითხება ხოლმე დრო და დრო, დადა, ხო არ ემზადები ვიდეოებისთვისო? მე ვეუბნები, არა, აი პროცესში, მდინარებაში რაც მოდის, იმაზრებს ყვებიო და ამოისუნთქებს ხოლმე მერე ჩემი ესო მასწავლებელი, ჩემი დადაო და ჩემი თავი გამახსენდა და ძალიან გამიხარა. იმიტომ ყოველთვის ადმინები თვლიან, რომ უნდა მოემზადო, უნდა შეადგინო კონსპექტი, იმის მიხედვით უნდა ისაუბრო და როცა ამ ხელა სულიერ ლიდერი ამბობს იმას, რასაც შენ და როგორც ჩემ ფიქრობ, ეს ძალიან გაბედნიერებს. ლაიკი თქვენზეა, თუ ჩემთან ხართ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ასევე ამბავი, თქვენი ამბავი და თუ ჩემი არხი მოგწონთ კიდე, გამოიწერეთ არხი. მიყვარხართ. გოსნით გახვევით და კარგ წესს გისურვებთ. ბაკა. ხო, და ეს არის ჩემი თმები, აი როგორც არის სინამდვილეში. კალკოვანი, ანუ არაგასწორებული, არადახვეული, ამიტომ ნამდვილად ჩემი თმა, როგორც არის. ბაკა.